არის სოფლის აფთიაქი, რომელიც ადრე მუშაობდა, დღეს უკვე უფუნქციოდ არის დარჩენილი და როგორც ხედავთ, შენობაც უკვე ამორჩილებულია. ჩხორიაში მანამდე არსებობდა აფთიაქი, არსებობდა ვეთაფთიაქიც, რომელიც ახლა ფუნქციონირებაში არ არის, არც ერთი არ მუშაობს. და შეფერხება არის თუნდაც მოსახლეობისთვის, ხელმისაწვდომი როცა აფთიაქი აქ იქნება, უფრო უკეთეს იქნება. ხელმისაწვდომის მისასვლელიც აქაური მოსახლეობისთვის მედიკამენტებთან უშუალოდ უფრო ადვილი ექნება, თუნდაც საყიდელი წასასვლელი არ ექნებათ ქალაქში. და პლუს ამას ვეთაფთიაქი იმდენად ღირებულია, რომ არ სოფელში არ არსებობს არც ერთი მოსახლე, რომელსაც არ ჰყავდეს შინაური ცხოველი თუ შინაური ფრინველი. ამიტომ სურვილი და სასურველი არის, თუნდაც ჩემი ოჯახი შეეყარა ახლა პრობლემაზე, რომ ჰყავს ჯიშიანი ძაღლი, რომელიც გახდა ცუდა და თუნდაც დღეს ეხლაც მე ქალაქიდან მოვიტანე იმისთვის, მედიკამენტები და ახლა ყოფილიყო, რა თქმა უნდა დროსაც დავზოგავდი და პულსაც დავზოგავდი. ასე რომ სასურველი არის სოფელში იყოს აფთიაქი პერულში და სასურველი აგრეთვე იყოს ვეთაფთიაქიც.